Polis მომცველი ეკონომიკური პარტნიორობის შესახებ შეთანხმება ამოქმედდა საქართველოსა და არაბთან გაერთიანებულ საამიროებს შორის და ამ თანამშრომლობას საქართველოს ეკონომიკის სამინისტროში თავისუფალი ვაჭრობის შესახებ ახალი თაობის შეთანხმებას უწოდებენ და აცხადებენ, რომ შეთანხმების ამოქმედებით საქართველოსა და არაბეთის გაერთიანებულ საამიროებს შორის ურთიერთობებში ახალი და მნიშვნელოვანი ეტაპი იწყება. შეთანხმების ამოქმედების შემდგომ საამიროების მხრიდან საქართველოსთვის ბაზარი ისეთ მნიშვნელოვან პროდუქციაზე გაიხსნა, როგორიც არის მაგალითად საქონლისა და ცხვრის ხორცი, თაფლი, თხილი, მინერალური წყალი, ხილბოსტნეულის კონსერვების ძირითადი ნაწილი, ასევე უალკოჰოლო სასმელები, აზოტოვანი სასუქები, ტექსტილის ნაწარმი და სხვა. ვიდრე არაბთა გაერთიანებულ საამიროებთან დადებული შეთანხმების შედეგებს დავაკვირდებით, ნახოთ, როგორი იყო აქამდე ქვეყნების ეკონომიკური ურთიერთობა ინვესტიციების ვაჭრობის და ტურიზმის მიმართულებით. არაბთა გაერთიანებული საამიროებისთვის საქართველოს საინვესტიციო საინტერესო ადგილად 2005 წლიდან ხდება, სწორედ ამ პერიოდიდან იწყება ქვეყნის ეკონომიკაში საამიროებიდან თანხების ჩადება. არაბულმა ინვესტიციებმა საქართველოს FDI-ში პიკს ძალიან მალე 2008 წელს მიაღწია, რა დროსაც 306 მილიონ 500 000 დოლარის ინვესტიცია ჩაიდო. ამის შემდეგ წლიდან წლამდე ფულადი ნაკადების მოცულობები არაერთგვაროვანი იყო. 2023 წელს FDI-ში არაბთა გაერთიანებული საამიროების წილი მცირე იყო და 36.1 მილიონ დოლარს შეადგენდა. საქართველო არაბთა გაერთიანებულ საამიროების ვაჭრობის ისტორიასაც რომ გადავხედოთ, სტატისტიკა აჩვენებს, რომ სავაჭრო ბრუნვის რიცხვები ზოგჯერ იზრდებოდა, ზოგჯერ კი პერიქით მცირდებოდა. ბოლო 4 წლის განმავლობაში ექსპორტ-იმპორტის მაჩვენებელი მზარდია. 2024 წლის პირველი 5 თვის მონაცემებით ქვეყნის სავაჭრო ბრუნვამ 140 მილიონ 163 000 დოლარი შეადგენა, რაც გასული წლის ამავე პერიოდის მაჩვენებელს 13.8%-ით ჩამორჩება. რაც შეეხება იმპორტს, წლის პირველ 5 თვეში არაბთა გაერთიანებული საამიროებიდან საქონლის შესაძენად 16.9%-ით ნაკლები თანხა გავიდა და იმპორტირებული საქონლის ღირებულებამ 117 მილიონ 228 000 დოლარი შეადგინა. ტურიზმის სტატისტიკასაც თუ ჩავხედავთ, ჩანს, რომ ბოლო წლებში არაბთა გაერთიანებული საამიროებიდან ტურიზმი დადებითი დინამიკით ხასიათდება. გასულ 2023 წელს საქართველოში არაბთა გაერთიანებული საამიროებიდან 15.636 ვიზიტი განხორციელდა, რაც 2022 წლის მაჩვენებელს 18.9%-ით, ხოლო 2019 წლის, ანუ პანდემიამდე რიცხვებს, 59%-ით აღემატება. რაც შეეხება მიმდინარე წლის პირველი კვარტლის ოფიციალურ სტატისტიკას, რომელიც ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ვებგვერდზეა ხელმისაწვდომი, ამ პერიოდისთვის ქვეყანაში საამიროებიდან 2618 ვიზიტი განხორციელდა, რაც გასული წლის პირველი კვარტლის მონაცემებს 5.7%-ით ჩამორჩება, თუმცა 2019 წლის იანვარ-მარტის მაჩვენებელს 13%-ით აჭარბებს. სტუმართან ერთად გავაგრძელებ თემაზე საუბარს. საქმიან დილაში დისტანციურად კავშირზე ყავს დავით ცირდავა, აზიისა და სპარსეთის ყურის ქვეყნების ბიზნეს პალატის პირველი ვიცე-პრეზიდენტი და მასთან მოვიკითხავთ არაბთა გაერთიანებულ საამიროებთან ეკონომიკური პარტნიორობის შეთანხმება ამოქმედების მოლოდინებს და პროგნოზებს. ბატონ დავით, მოგესალმებით. მადლობა თქვენი დროისთვის და ჩართვისთვის. მოგესალმებით, მადლობა თქვენი დროისთვის. პირველ რიგში მოდით ზოგადად შევაფასოთ ამოქმედებული შეთანხმების პოტენციალი. თქვენ რა მოლოდინები გაქვთ, რა შეიძლება მიიღოს ამ შეთანხმებიდან საქართველომ? კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა თქვენს ეკონომიკურ პარტნიორებს შეთანხმებ შეთანხმებას, რაც ქალაქ დუბაიში 2023 წლის 8 ოქტომბერს მოეწერა. დაახლოებით 8 თვიანი მოსამზადებელი პერიოდი დაჭირდა ხელშეკრულების ოფიციალურ ამოქმედებას, რის შემდეგაც მიშელ ბეტონის სამბროვის მხრიდან საქართველოსთვის გაიხსნა ახალი შესაძლებლობების ბაზარი, რომელიც მაღალ მსხვილ ენერგიებითა და დიდი, ასე ვთქვათ, მასშტაბებით გამოირჩევა. თავისთავად ცხადია, დიდი მიღწევა ჩვენთვის, ისევე როგორც დიდი, ასე ვთქვათ, გამოწვევა. და აქ ამ ნაწილში როდესაც ყველა საინტერესებს განსხვავებით რა შეეხება, აქ არის უფრო 5%-იან იმპორტის გადასახადს, რაც ძალიან მნიშვნელოვან პროდუქტს შეეხო, რომელიც საქართველოში წარმოება. შესაბამისად, ახალი ბაზარზე უკვე ის შესაძლებელია შეთანხმების პირობების საფუძველზე ისეთი პროდუქციის გატანა, როგორიც არის საქონლის, წყლის ხორცის, ესე თაფლი იქნება, თხილი, მინერალური წყლები და შემდეგ. ამ ძალიან სასოფლო-სამეურნეო პროდუქტებს მნიშვნელოვან ნაწილს ეხება, რაც საქართველოში წარმოება. ხოლო ეს 5%-იანი, ასე ვთქვათ, იმპორტის გადასახადის მოხსნა შეიძლება ითქვას, რომ ქართულ კომპანიებს უფრო მეტ კონკურენტულ პირობებში აყენებს, იგივე როგორც თურქეთთან, რაც შორის იყო კონკურენტები, როგორც ინდოეთში, ინდოეთთან შედიოდა, ეს უკვე უკეთეს პირობებში მოაყენებს ჩვენ ქართულ კომპანიებს. ბატონ დავით, როგორ უნდა გამოვიყენოთ ეს შეთანხმება იმისთვის, რომ ამ პროდუქტების ექსპორტი გავზარდოთ, გავზარდოთ
კონკურენტული უპირატესობა, არა მარტო ფასში და ხარისხის ნაწილში არის თუ არა გამოწვევები და ამ ნაწილში საამიროები რა სითხოს და რა საკმაყოფილებთ დღეს? Რეგულაცია საქართველოს არათან გაერთიანებულ საამიროებს შორის ეს ეკონომიკური ინტეგრაცია შეიძლება ითქვას რომ წარმატებულად მიმდინარეობს, მაგრამ ამ პროცესს კიდევ მეტად წახალისებს, რა თქმა უნდა, მისწეული შეთანხმების გამოქმედება და საოჭო ურთიერთობების ასე ვთქვათ ახალი ფაზა, მაგრამ ეს არ არის ის მოლოდინი, რომელსაც ერთი ან ორ კვირაში და თუნდაც ერთ წელიწადში ასე ვთქვათ უნდა ველოდო. რა თქმა უნდა, ეს დაიწყება მოქმედებაში უფრო წყება და უფრო ინტენსიურად და დინამიკაში წყება, თუმცა შედეგების დანახვა გრძელვადიან პერსპექტივაში უფრო არის შესაძლებელი. აი როცა ასე ვთქვათ წყება ვაჭრობის დინამიკა ამ ოცულობაში ამის გამოჩენას უფრო საკმაოდ რო დაშერდება და ამასთან ერთად ამ შესაძლებლობის გამოყენება დამოკიდებული იქნება ქართული კომპანიების ადაპტირებაზე ახალ სტანდარტებთან და კონკურენტულ გარემოსთან. რამდენად მზად აღმოჩნდება როგორც ჩვენი წარმოება, ისე მიწოდების სისტემა ამ ახალ ეტაპისათვის. იმიტომ რომ არის გარკვეული საკითხები, კვლავ ლოგისტიკის საკითხები, რომელიც საჭიროებს გარკვეულ დარეგულირებას, უფრო მეტად ჩართულობას ლოჯისტიკური კომპანიების და ჩვენ ვინაიდან ვიცოდით ამის შესახებ და უკვე საკმაოდ დიდი ხანია თუ სამი წლის მანძილზე მიმდინარეობს და მოლაპარაკება, ერთი და ასევე ხალგასასმელია რომ ამ ტენდენციას მოყვა საუდის არაბეთის მხრიდან ასე ვთქვათ აქტივობა პოზიციით ამის შესახებ და ყველაზე მნიშვნელოვანია რომ აქტიურ ფაზაში არის მოლაპარაკების ეტაპი თავისუფალი ვაჭრობის შესახებ. ეს რას ნიშნავს? ელრიადის ამ ტიპის გაწყვეტილება ფაქტობრივად ფანჯარას გაუხსნის ქართულ კომპანიებს ჩისის სხვა დანიშნულ ქვეყნებთანაც. ეს საკმაოდ დიდი ბაზარია, თვითონ საუდის არაბეთი 80 მილიონიანი ბაზარი, მათ შორის ამას დაემატება კუვეითი, კატარი, ომანი, ბახრეინი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი გაწყვეტილება იქნება და ამიტომაც ეს უბრალოდ ეს გადაწყვეტილება რაც უკვე მოქმედებაში შევიდა, უკვე ძალაში შევიდა თავისუფალი ვაჭრობის შესახებ, ეს ძალიან ბევრად დამახასიათებელი იქნება სხვა ქვეყნებისათვის. ამიტომ უფრო მეტად დიდი ბაზარი შეიძლება ითქვას მაპროპორციონებელი იქნება ამის. ბატონ დავით, გამოწვევების ნაწილში თქვენ თავში ახსენეთ რომ როგორც შესაძლებლობა ეს ასევე არის გამოწვევა, ლოჯისტიკური საკითხებია რაც პირველ რიგში არის გადასაწყვეტი და მოსამზადებელ სამუშაოებში რას გულისხმობთ, ანუ კომპანიებმა რა ტიპის სამუშაოები გასწიეს, აქ სახელმწიფოს ჩართულობა როგორი იყო? Ну, ხელმოწერა მოხდა ოქტომბერში, მაგრამ მერე მიდიოდა ეს 8-თვიანი პერიოდი, მოკლედ როგორ გამოიყენა ბიზნესმაც და სახელმწიფომაც. Ну, акве аутсребели агнишно самторобо донезе гацеули самушоები, რომლებიც ქართული წარმოების გასაცნობა და ჩვენი პროდუქციის თავის დასამკვიდრებლად არის გაწეული. Потому экономики самистро атармос საქართველოს თუნდაც სოფლის მეურნეობის განვითარების სააგენტო მათი ჩართულობით ბევრი კარგი საქმე კეთდება, თუნდაც გამოფენა გაყიდვები, რომლებიც რეალურ შანსს იძლევა თავის წარდგენას და წარმოჩენას, უცხოდი კიდევ მეტ პირიქით ჩართულობა ყოფილიყო და უფრო მეტად შესაძლებელი ამხრივ. და მსაჯულსაც ბიზნეს სექტორის მიმართ ასევე მნიშვნელოვან პერიოდში, როდესაც ბიზნესს აქვს დიდი შანსი, რომლის გამოსაქმედება შეიძლება ხელ შეწყობა, აქ უნდა იყოს სწრაფი ეფექტური მოქმედება. ჩვენ ეს რატვიან პერიოდი იყო უფრო მეტად აი ამ მომენტში უფრო მეტად ჩვენ შესახებ მიგეწოდებინა თუ აი ეს თავისუფალი ვაჭრობის შესახებ ამოქმედების შემდეგ უკვე რა ახალი გამოწვევის წინაშე დგებოდით, მაგრამ ვერ მიტყოდი რომ ეს არის მივხვდათ ეს პერიოდი რომელსაც უნდა ამოქმედებულიყო. ჩვენ ველოდით უფრო გასაცილებლად ბოლოს შემდგომ გაძლდა უშე გადაფურს იყოს, თუმცა ეს ყავარია დადგა ეს პერიოდი. სავაჭრო ბრუნვა სტატისტიკა საერთო სურათს თუ შევხედავთ, მაგალითად გარკვეული პერიოდები იყო სავაჭრო ბრუნვაში, ზოგჯერ დადებითი დინამიკით ხასიათდებოდა, იყო უარყოფითი დინამიკებიც, თუმცა ბოლო 5 თვეს თუ შევადარებთ გასულ წელთან შედარებით, სავაჭრო ბრუნვა 13 თითქმის 14%-ით შემცირებული არის. როდის შეიძლება რომ დადებითი დინამიკა უკვე დავინახოთ? დაახლოებით რა პერიოდს უყურებს ეს მაჩვენებლები? აი მოდი აი ექსპორტულ პროდუქტებთან დაკავშირებით მოდი ვთქვათ რა ექსპორტის აი დინამიკის მზადზე ვსაუბროთ ექსპორტზე. აი რა პროდუქტები შეიძლება იყოს რომ გაუკვე რა გავიდა. ხო იქ არის ესეთი ჩამონათვალე პროდუქტები თქვენ ნახავთ ამ შემთხვევაში იხილავდი რომელსაც ქართულ წარმოებასთან არ არის მასში. ამიტომ თუ ამბობთ ქართული პროდუქციის ექსპორტზე ძალიან მცირე არის, ასე ძალიან მცირე და ფაქტობრივად არც ხდება ისე აქტიურად გამოყენება. ეს არის უფრო ექსპორტის რეჟიმში შემოსული ასე ყველა პროდუქციების გადანა, რომელიც აქ საქართველოს შემოტანილია, შემდგომ აქედან რეზერვს ავტომობილებს და ეს არის განსხვავებული სამიროებს. მაგრამ უშუალოდ წარმოებული ქართული პროდუქცია
როთქვათ აი მასშტაბურად რო წავიდეს რა ეს არაბთა გაერთიანებულ სამეფოებში არის შეტანეთ ეს არ იყო ჩვენ ამას ველოდებით ახლა ზუსტად ეს იყო ჩემი ვიზიტი თუნდაც მაისის თვეში რომელიც აქტიურად იყო ასევე ივნისის თვეში რომელიც ჩვენი სტუმრების ასე ვთქვათ პოტენციური პარტნიორების ვიზიტი იყო საქართველოში ადგილზეც კიდევ უფრო გაიზრდა რამოდენიმე დღის მანძილზე ჩვენ სტუმრობით მას და ასევე დამატებით კიდევ ჩვენი ვიზიტი არის ამ თვის ბოლოს ამიტომაც ეს აქტიური გასკა მუშა პროცესია როგორც ამდრომდე იყო ანალოგიურად მომავალშიც რო კიდე ხოლმე ვამბობ რომ ქართული გარკვეული პროდუქცია ჩვენ თუ სტატისტიკურ მონაცემს თუნდაც იგივე სტატისტიკას გადავხედავ ეს აი ეს მზარდი დინამიკა ზუსტად იმაზეა რომ უფრო გლობალურ ვაჭრობასთან დაკავშირებული საკითხია და არა უშუალოდ ქართულ წარმოებულ პროდუქტთან დიახ ხო აქ საუბარი იმაზე რომ ნუ ავტომობილები არის რეექსპორტი და პირველ ადგილზე ავტომობილებია და შესაბამისად ნუ გამწევი ძალაც ამ ვაჭრობის არის ავტომობილები არაბთა გაერთიანებულ სამირებთან. ბატონ დავით, ქართული პროდუქცია მისი კონკურენტულ არიანობა ერთი ფასის ნაწილში, მეორე შეიძლება ხარისხის ნაწილში. რამდენად კონკურენტულია არაბთა გაერთიანებულ სამირებში ბაზარი, რომელი ქვეყნები დომინირებენ, ასე თქვენ ვისთან მოგვიწევს კონკურენცია და ცნობადობის ნაწილში თქვენ ახსენეთ ჩართულობა სახელმწიფოს, მაგრამ აი რამდენად გაზრდილია ცნობადობა ქართული პროდუქტებისა და აი მოლოდინები როგორია თავად ბაზრის? დიახ, აქ მიტყოდი რომ მინდა აღვნიშნო რომ აი დაინტერესება აი მართლაც არის მათი მხრიდან ამ გულისხმობ ამ შემთხვევაში ჯის ქვეყნებიდან და მათ შორის არაბთა გაერთიანებულ სამეფოებიდან ძალიან იჩენენ ასე ვთქვათ ბიზნეს ინტერესებს. ზოგადად საქართველოსადმი ყურადღებით არის ტურისტ და თანამშრომლობის საბჭოს სხვადასხვა ქვეყნებიც მათ შორის მინდა აღვნიშნო თუნდაც საუდის არაბეთი დღეს აქ ჩვენ სტუმრები ყავს მათი სახით საქართველოში რომელიც უშუალოდ ეხება ქართული პროდუქტების ექსპორტს. ერთი რომ არის ხოლმე ჩვენს მიერ გაჟღერებული ყო თუნდაც ტორფთან დაკავშირებით და ეს მიმდინარე პროცესია რომელიც რა თქმა უნდა ეს ვერ მოგვარდება მოკლე პერიოდში იმიტომ რომ გაგულ ნებართვებს დამატებით საქართველოს და საჭიროებს. ძირი აკურდებიან ჩვენთან მიმდინარე მოვლენებსაც თუ გარკვეული ასე ვთქვათ დარწმუნდნენ როგორ არის ბიზნეს კეთების პერსპექტივები და მათ შორის ეს ინვესტირების ნაწილი ეხება და არა მხოლოდ ქართული პროდუქტების ექსპორტს. მაგრამ 5%-იანი ეს იმპორტის გადასახადი ის არის ძალიან მნიშვნელოვანად შეწყვეტს საერთო ექსპორტის სურათს. იმიტომ რომ ჩვენ როცა თურქეთსა და ინდოეთის პროდუქტებს საუბრობთ, წარმოება პროდუქტის ინდოეთსა და თურქეთში გაცილებით დაბალია და ჩვენი ასე ვთქვათ წარმოებული პროდუქციის რომელიც რა თქმა უნდა მაღალი ხარისხითა და ასე ვთქვათ კარგი ასე ვთქვათ ვიღოდი პროდუქციით გამირჩევა, ვიდრედან ჩვენ უკვე ნელა ვიმკვიდრეთ ხო ევროპულ ბაზრებს და კარგი მაღალ სტანდარტის წარმოება მიდის. კიდევ ერთ მომბრო დიდ კონკურენციის პირობებში ასე ვთქვათ რომ იყო პროდუქტი 5%-ზე რადიკალურად შეცვლის ყურაც. ე ბატონო მადლობა. მადლობა ბატონ დავით თქვენი დროისთვის და ჩართულობისთვის და საინტერესო საუბრისთვის. თქვენთან ერთად დაველოდებით უკვე შედეგებს ამოქმედების შემდეგ როგორ აისახება საქართველოსა და არაბთა გაერთიანებულ საამიროებს შორის ეს ეკონომიკური ვაჭრობა. მადლობა კიდევ ერთხელ დავით ცირდავა აზიისა და სპარსეთის ყურის ქვეყნების ბიზნეს პალატის პირველი ვიცე-პრეზიდენტი იყო საქმიანი დილას სტუმარი.